ჩვენ პირველი ნაკადის კომანდა ვართ აგერ. მანქანაზე ცოტა ბორბლების თემა არის რა. მაგას ვასწორებთ ახლა. თოკოს ჩაიძინა და გვაბორებს კარადის ნაწილი უნდა მომიტანონო კაროჩე. ეხლა ვართ ცხეთის საცხობთან, გაიღვიძა ძლივს კაროჩე. მართალია მოგაწყვე რომ კარადის ნაწილს ვერ ვოდეოდი, მაგრამ წინა დამაბოლა. თან 4ჯერ მირეკავს მეთქი ვინ არის და რო დავხედე მეთქი ოპა ხო? გიგას საცხობში რიგში დგას, მაგრად მეძინებან, ნისლია კაროჩე უკვე საკაიფოდ. შენც ამოდიხარ იქ ზემოთ? თუ კარგი ის იყო გზა და ამინდი ალბათ. დიდი ალბათობით ტალახი იქნებაო და ეგ ცოტა გვაბრკოლებს რა. წავედით ნახოთ. მივდივართ ლომისობაზე, არჩევის საზოგადოება, მლაშქრველები, თაზი ამსვლელები, პურის მჭამელები და დამრტყმელები. შემოვედით უკვე მთიულეთში. გამხელა ყურები გაქვს. ეზდება თანათანობით. 2.22 მილიმეტრით იზრდება წელიწადში. აი ეს რენდომ ფაქტებს რომ არ მოიფიქრებ. ისინი ჩავთვლი. გოგო დაიძარი და დაგეწევით რა ჩვენც რა. დაი გოგო შენ იცი ზო. აი ესე მანქანაში არ გვაწევინებს. უკვე ჩამოგვსვა და წავიდა თვითონ ეხა რა. გვებუტა რაღაცაზე რა ვიცი რაღაცა იწყინა. მე რო არაფერს ღირსევი არ ხარ ხო? ჩამოყვარა ეხა მიდივარ ფეხით. საცობია კაროჩე. ძმები გადმოვიდნენ თან ეწევიან. სეინობენ ვლოგს იღებენ იმენა. ამ მომენტში ვიმყოფებით ქვიშხეთში. ამ ადგილთან საკმაოდ ბევრი მისტიკური ფაქტი არის დაკავშირებული. მათ შორის კაცობრიობა დღემდე ვერ ახსნის ის ბიჭი მანქანაში რატო არ გვაწევინებს სიგარეტს. ჩვენ ჩამოგდება უნდა და უეჭველი და მაგით. ძმები მომქარჩე და ყველგან გამხადე ჩართე ფანტაზი. აქ არის ამბები არის იმენა. ღოლების 75% რომ ნასვამი არის ეგ თუ დამაღლობთ. ბილიკზე იარებ სულ რა. ესე პირდაპირ მიდის ბილიკი, გახსოვს? სულ ბილიკი მიდის კაროჩე მაგრამ. აბა. აბა, მშვიდობიანი ბიჭებო და რა პროგნოზი გვაქვს, რა დრო დაგჭირდება? უნდა ავიდეთ მთის წვერზე და მიახლოებით 2 საათი ნახევარი დაგჭირდება. უკანაც მიახლოებით მას და კაკრას ცხელ-ცხელ სუფრაზე ჩამოვალთ. Let's go. თერ ზაფხულს რო აქ ატარებ რა მაგარია. გაუმარჯოს. როგორ ხარ? წევით, всё. გაუმარჯოს ბიჭებო. გამარჯობა, შეგეწიოთ, გაიხარე. გამარჯობა, შეგეწიოთ. გაიხარე. ჰოიდე და. ჰოპა. გული მაქვს გამოვარდნასა. რა დააგორო, ყალო. Dedication სურათის გადაღებაზე. ხევის იქით წევს მა. აა, აგე. არა, არ გაიძება ეს. რატო? გაცილებ რატო? პატრული იყო და მანქანებიც იყო გაჩერებული. სად აბა რა ადგილზე? აი იქ ქვემოთ. ისე? არა, გადაკეტილი იყო და აგე იქ ავტობუსი რომ მანამდე ავედი, იქ ძლივს დავტრიალდი და 2 საათი ნახევარი აი იქ ვიდექი. აი ეს შეგეწიოთ. გაიხარე, შეგეწიოთ. აი იქ რამდენი ხალხია. ხალხი იქიდან ადის. მთელი ჩაყოლება ხალხი ისე ადის. იქით ცხვრის ხმები ისმის. რა ხმა არის ეს? ჩაქაფული. თქოს მანქანის ხმა არ არის? ან თვითფრინავის? ქარია. თვითფრინავი. აა, აგე ვერტალიოტი ძმა. იტო ხარ დაშვება გადაწყვეტა სადმე ძმაო. აა, მაშველები არიან ხო აშკარად. ნახევარი არა და 30% გავლილი გვაქვს დაახლოებით. საკმაოდ მხნედა ვარ. ასვლით რო ავალთ, უეჭველი ვიცი, მაგრამ ჩამოსვლაზე რა გითხრათ ჩემო ბატონო. არა რო ჩამოვალთ კეიფი გვიწევს, ამიტომაც ფიქრობ ეგ მოგცემს ძალას. ბატონო ლევან, თქვენ როგორ ფიქრობთ? გაგვიჭირდება აქედან დასვლა? ჩემი აზრით არ გაგვიჭირდება. აა რაღა დარჩა. ვართ ეგ არ საკითხი. კითხვის ეგ არის რა, ნახე, ანუ იქით არის და ესე უნდა გადავიდეთ, ესე იგი? აი ეგ ზემოთ რა ვართ, მერე მივხვდებით რა. რეკლამას ვუკეთებ? სნო მირჩევნია. მთის წყალი მირჩევნია. აძინ ხუია. ჩვენი დღევანდელი პახოდის სპონსორია წყაროს წყალი ბაკურიანი. მიყვარს ბაკურიანი და რა ვქნა. რა გამოდის? აგვერიასავით გზა და ხა ზემოთ უნდა ავიდეთ სულ ციცაბოზე? ხო. ოიდა. ამ ჯოხის აღება იყო სქემი მე. ამის თრევაში უბრალოდ დავიღალე მე მგონი. გზა შეგვეშა. ამ ღრმულის გასწვრივ ამოვედით. როცა ზემოდან უნდა გადასულიყავი თურმე. თვითონ მიწა არ ჩაიშალოს, ეგ არის პრობლემა. ან ფეხი არ დაგვიცურდეს. აგე აქაც. თითქოს დიდი არაფერი გაგვივლიაო არა და. ჩამოვსხდეთ? და აი მოკლედ ცოტა დაგვრჩა. მიახლოებით 60-70% დაფარულია. რაღაც გზით ამოვედით, რომელიც მარტო მლეთელებმა იციან. ჩვენ გზაზე შეგვხვდა მიახლოებით 20-მდე ადამიანი და იმ გზაზე მიდის, ვინც აქ მოდის 99%. ან ჩვენ ვართ დებილები, ან კიდევ ისინი. შედარებით უფრო ნაკლებად რთული გზა გამოგვივიდა, იმიტომ რომ იქ ძალიან ციცაბო ადგილები უწევთ რა. ჩვენ მაგდენი არ მოგვწევია. და დავარცხნილი მინდვრებია. სოჩი. გზა რო გადააღო უკვე, მაგრა დაცივდება. ნაკადს შევუერთდით. აღდად არ ყოფილა მარტივი. თან დაჟე ჩვენ უჭმელები ვართ. კი არ იციან ცოტა ხანში ჩახოხბილი რო გახდება ეგ. მადლობა რთულია. 2 საათნახევრიანი კუნთების ტკივილის და აღმართების მერე ამოვედით როგორც იქნა და რა ვიცი რა მოვილოცეთ, დღემ შედეგი გამოიღო რა ალბათ რა. ცოტა ცივა, მაგრამ არა უშავს. ეს რა სიცივეა, ლუი. მოკლედ კარგი დღე იყო და კარგად გაგრძელდება. გვეწეოდეს ამ დღის ზალა და მადლის სამახსოვროდ დაგვრჩება. ახლა იწყება შემდეგი რთული ეტაპი. წესით საათნახევრში ჩავალთ. აბა ახლო არისო. Oi. How are you? გეონე მატრიცაში ვცხოვრობ ხო არ ვიცი. მატრიცა და სისტემა. დარბაზში იჩდება ხოლმე ერთი ტიპი რა, ვორტექსში. ბიჭო, არ ვიცი რა სჭირს რა, მგონი ცოტა ვერ არის. ვირჯვარს იწერს ანუ ვარჯიშზე? ვარჯიშს. ზე უკვე გვემშვიდობება, მე ჯერ არ ჩანს, მაგრამ ღრუბელი ჩამოდის. თავიდან იქ გავიჩითეთ ხო? ბოლო 20%-ზე ვართ რა, 15%-ზე. ის მდელო გადავს სიო რა. კაი ჭამას მა. და დალე. აბა რა. იქნება ჩემს დამალი. ძლივს. საწყის მინდორს დავუბრუნდით. ძალიან მაგარი გამოვიდა. იო, აი ეს არის აქ არის წითელი ხაზი, ლენტი უნდა დაგვახვედრო რა. ყვავილებით უნდა დახვედრო. მანდრო საქართველოს ბანკი ახმედებს. გოგო რა ვარ იო? და მზემო კიდებია შესაძლოა ჯიგი. საკაიფო რო გავიშვი. აი დასაწყისი იყო ყველაზე პიზდეც, მერე უფრო ლაიტ. მერე გა. და იქ რა რაღაც ხნულები რო არის, არ მისული იცამდე. აი ესეთი რაღაც ესეთი. ავწდი. მალადეც. სვეჟია ფექსაც. უეჭველი ესეია რა ხელები. შენს პირველად იყავი? ვიხმარე მე ფეხსაცმელები გაროჩე ძველები წამოვიდა და თითია გამონაყოფია ეს. წავედით რამე მხოლოდ დაგვალეინეთ. ტყუილა მოვედით კაცო. ა მოდის კაცო წყალი. მაგრამ არა სუფთა აი ჩინონს. იქ არის წესით, მაგრამ არ რაღაცნაირად მოდის. მაგარი დაკავებული. ეგ ისი თავი. რესპექტ ბრაზერ. წყალობდეს მაო, როგორ ახარ? რა მალობის? აა ეს ისე ნიჩალი, შე შევხერო, რაღაცა კაი გამოვა. გერძმაო დაგვახვედრეს. რა ვიცი როგორი სუფთა. ეხა კიდე ცუადი მოვა. თან კაცია, მაგრამ უდიდებულესი არის რა. მოდი ამ უდიდებულესობის თამადობით, არ ვიცხმობის თამადობით, ამ მთის თამადობით. გიგა შენ არ შეგეძლო ჩვენ გაგიგო. 4 წუთის გავამარჯვეს, მაგრამ ესე ვიტყვი. არავის გავამარჯვეს ბიჭებო, რა მთიულეს. სოფელი მლეთა 2026 წლის 3 ივნისი ბიჭებო. გამომარჯვეს ბიჭებო. გავამარჯვეს. გამომარჯვეს აგერ მთიულეთის თამადობით რა. თავისი მნიშვნელოვანი ნიშანთვისებები აქვს, სიმკაცრე აქვს, ხასიათი აქვს და აი ეს რქები აქვს რა, არ მომერიდება ამ სიტყვის, გამტანობა აქვს რა. ძლიერი არის, ძიმე არის, მაგრამ ყოველთვის სამართლიანი არის რა, ასე ვიტყოდი. გაუმარჯოს. ჩვენ მთიულეთის თამადობით ყველა სხვა კუნთეკუნჩულებს გაუმარჯოს. მარილი ლუკმას მოეყრება, ჭიქა წაიქცევა ძმაო და მეგობრობას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ბიჭებო, არ მიკმიჩნევთ, გავტექნებით და ეგრე გადაიღეთ. რამდენ ოცნებას დაიდე გული ყველა სათქმის არა გართუჯვისკენ იტოლება სორფელი ვიქნებიო არ გავიდა საუბარი.